ახალგაზრდა ქალბატონი წერილით. ეს გაბრიელ მეცუს ნამუშევარია, რომელიც მხატვარმა 1665-67 წლებში შექმნა. სურათზე მეცუმ ახალგაზრდა ქალბატონი გამოსახა, რომელიც ფანჯრის სიახლოვეს სკამზე სის და წერილს კითხულობს. მუხლებზე მცირე ზომის ბალიში უდევს. ქალბატონის ხელმარცხნივ ვხედავთ ხელსაქმისთვის განკუთვნილ კალათსაც. ზემოთქმული გვაფიქრებინებს, რომ სულ ცოტა ხნის წინ ახალგაზრდა ქალბატონი ხელსაქმით იყო დაკავებული. მის სიახლოვეს მხატვარმა მოახლე გამოსახა, რომელიც მაყურებელთან ზურგით დგას და კედელზე ჩამოკიდებულ აბანოზის ჩარჩოში ჩასმულ ნამუშევარს ყურადღებით აკვირდება. მარცხენა ხელში მოახლეს ლითონის სათლი უჭირავს, მარჯვენა ხელის თითებით კი სურათზე ჩამოკიდებულ ფარდას იჭერს. სათლზე გამოსახული ისრები, პატარა სპანიელი, ქოში და კედელზე ჩამოკიდებული ნამუშევარი მკვლევართა ნაწილს აფიქრებინებს, რომ შესაძლებელია ახალგაზრდა ქალბატონმა წერილი სატრფოსგან მიიღო, რომელიც მისგან შორს იმყოფება. ნამუშევარი დუბლინში, ირლანდიის ეროვნულ გალერეაშია დაცული.